საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2722 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 244,400 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 34,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კიდევ მე ავმუშაო ჩვენ ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღეს ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშასე პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 10. ესე დავიწყებთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვი არის შემოფასული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მეორე ბურთიც გამოჩნდა და მეორე ბურთი არის 15. 10 და 15. ვინც ჩვენი ერთგული მაყურებელი ხართ, იცით, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტკვრის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეოთხე საპრიზო კატეგორიის მოგებული ამასობაში. მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 6-იანი. 10, 15 და 6. მეოთხე ბურთის მოლოდინში ვარ. მეოთხე ბურთიც გზაშია. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე ციფრი არის 1. 10, 15, 6 და 1. საინტერესო კომბინაცია გვაქვს. ახლა კი ბოლო ბურთი ჯერია და მაშასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 29. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 10, შემდეგ 15, 6, 1 და 29. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2722 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვები და ციფრები არის შემოფასული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნულ ლოტერეა თამაშობს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5:35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 244,000 ლარზე მეც და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიანი ლოტო 6.42-ში, სადაც თამაშდება 740,000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.gr, მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 664-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 315 ლარი. ვლოცავთ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5:35 ოქროს ბურთი და ახლა კი დრო დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.